მოგესალმებით, ლაპარაკობს რადიო თავისუფლება და ვაგრძელებთ რადიო თავისუფლების წინასარჩევნო ციკლს საუბრებს პრეზიდენტობის კანდიდატებთან და დღეს კიდევ ორ კანდიდატს წარმოგიდგენთ. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარია ლევან ჩხეიძე, ახალი ქრისტიან-დემოკრატების წარმომადგენელი, ნომრით 40. ბატონო ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით. დავამატებ კიდევ იმას, რომ ბატონი ლევანი არის იურიდიული ფირმის ჩხეიძე და პარტნიორები დირექტორი. იურისტი ბრძანდებით. პირველი კითხვა. რატომ გადაწყვიტეთ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა? პირველი, მინდა გითხრათ, რომ ჩემი საარჩევნო სლოგანი ნაწილობრივ ემთხვევა თქვენი რადიოს დასახელებას და ჩვენი სლოგანია მეტი თავისუფლება, მეტი უსაფრთხოება, მეტი განვითარება. ეს არის სწორედ ის. ყველაფერი მეტი კარგია. კი ბატონო, ეს არის ყველაფერი ის, რაც ჭირდება ჩვენს ქვეყანას, ჩვენ საზოგადოებას და სწორედ ამიტომ გადავწყვიტე ვიყარო კენჭი, რათა მეტი თავისუფლება, მეტი უსაფრთხოება და მეტი განვითარება მოუტანოთ ჩემ ქვეყანას. თქვენ აქტიურად იყენებთ სოციალურ ქსელებს, თქვენს Facebook-ის გვერდს და პოსტავთ, ასე ვთქვათ, რაღაცნაირ მიმართვებს, სხვა კანდიდატს ძირითადად ერთს აკრიტიკებთ, ხელისუფლების მიერ რომ არის მხარდაჭერილი. თქვენ ამ რჩეველს ასე მიმართეთ, რას აკეთებთ იმისთვის, რომ უკეთესი მმართველობა გქონდეთ? თავად რას აპირებთ? კი ბატონო, მე მოგახსენებთ, რომ აქტიურად ვარ ჩართული პოლიტიკურ პროცესებში, რაც შემიძლია, იმ შევიწროებული და მწირი რესურსებით, რომელიც გაგვაჩნია ჩვენ და ჩვენ პოლიტიკურ ჯგუფს, მაქსიმალურად ვიყენებ იმ სოციალურ მედიას, იმიტომ რომ სხვა პრაქტიკულად საშუალება ნაკლებად გაგვაჩნია. მადლობა თქვენს, ასე ვთქვათ, რადიოს, რომ მოგაქციეთ ყურადღება და მოგვიწვიეთ, ეს დიდი პატივია ჩვენთვის. ანუ ძირითადად მასობრივი საშუალებები აკეთებენ აქცენტირებას მხოლოდ სამ კანდიდატზე და სხვა კანდიდატების წარმოჩინება პრაქტიკულად არ ხდება. რას ვაკეთებ და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ჩემი სათქმელი მივიტანო ხალხამდე, ჩემი სათქმელი მივიტანო საზოგადოებამდე, ჩემი სათქმელი, ჩემი ხედვები დავანახო ხალხს და ხალხის პასუხისგებლობა აქ არის საკმაოდ დიდი. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ წაიკითხავთ ჩემ თეზისებს, წაიკითხეთ და დიდი მადლობა. ერთ-ერთი ჩემი მიმართულება რაც არის, რასაც პირდაპირ ვერ განვახორციელებ, მაგრამ აუცილებლად თანამშრომლობით მთავრობასთან, ვთვლი, რომ ეს უნდა იყოს გადასახადების შემცირება, ეს უნდა იყოს საგადასახადო ამნისტია 2017 წლის ჩათვლით. მიუხედავად იმისა, რომ მევპირდები საზოგადოებას, რომ მაქსიმუმს გავაკეთებ, რომ შევამცირებინებ DGS-ს, გავანახევრებინებ აქციის, შევამცირებინებ მთავრობას და პარლამენტს საშემოსავლოს და მოგების გადასახადს, არც ერთი ბიზნესმენი არ დაინტერესდა და ერთი თეთრი არ შემოუწია ჩვენი საარჩევნო კამპანიისთვის. მაგრამ ისინი უხვაწირავენ საარჩევნო კამპანიაში ფულს სახელმწიფოს მიერ, მოსულად ხელისუფლების მიერ მხარდაჭერილ კანდიდატს, რომელიც პირდაპირ მოტივირებულია პოლიტიკური ჯგუფი ქვეყანაში ბიზნესის, თავისუფლების და უსაფრთხოების ჩასახშობად. ამიტომ საზოგადოებამ უნდა დაძაბოს ახლა თვითონ ასე ვთქვათ ყურადღება, უნდა დაძაბოს მაქსიმალურად მობილიზება უნდა მოახდინოს, თვითმობილიზება საზოგადოებამ. გააცნობიეროს, რომ არ არის მხოლოდ სამი კანდიდატი, არიან სხვა კანდიდატებიც. თვითონაც უნდა მოძებნონ, ანუ გარკვეული წესით ჩვენ თუ ვეძებთ მათ ყურადღებას და ვცდილობთ მაქსიმალურად მივიქციოთ მათი ყურადღება და მივაწოდოთ ჩვენი სათქმელი, იქნებ თვითონაც უნდა მოიძიონ ის ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვაწვდით, გაანალიზონ და არ მიიღონ მხოლოდ და მხოლოდ ის პროდუქტი, რომელსაც მათ მზამზარებულს აწოდებს, თქვათ, რამოდენიმე წამყვანი ტელევიზია და ცოტა უფრო მეტი პასუხისგებლობით მოექცენ საკუთარ საარჩევნო უფლებას თუ ვის აბარებენ საკუთარ სახელმწიფოს მომავალს უახლოესი 6 წლის განმავლობაში. ბატონო, გადასახადების შემცირება ძალიან კარგად ჟღერს. არ მხოლოდ ბიზნესისთვის, მაგრამ რას ეფუძნება ის, რაზეც ახლა თქვენ ბრძანებდით? განახევრება DGS-ის საშემოსავლო ახსენეთ ასე. მოგახსენებთ, საქართველოს ისედაც ლიბერალური საგადასახადო პოლიტიკით გამოირჩევა ერთის მხრივ, რაც შეეხება ფიქსირებულ გადასახადებს, ანუ DGS მოგების გადასახადი, საშემოსავლო გადასახადი. ბიზნესის სწრაფი განვითარებისთვის პირველი აუცილებელია საგადასახადო ამნისტია, ანუ 2017 წლამდე დაგროვილი გადასახადების, რომელიც არის უიმედო გადასახადები და კომპანიები ვერ აუდიან ამ გადასახადებს და არაერთი კომპანია გაჩერებულია ამის გამო, სახელმწიფომ ერთჯერადად ჩამოწეროს ეს ვალები და მისცეს გაჩერებულ კომპანიებს ხელახლა ამუშავების საშუალება. გარდა ამისა, მისცეს მათ სტიმულირება შეუმციროს ის გადასახადები, რომელზეც მე ვილაპარაკე, დაახლოებით 15%-მდე შემცირდეს DGS, სადღაც 10%-მდე კომპანიების მოგების გადასახადის შემცირება, 15%-მდე საშემოსავლო გადასახადის შემცირება და ყველაზე მთავარი ეკონომიკური განვითარების მამოძრავებელი ბიძგი იქნება, თუ ჩვენ შევამცირებთ აქციზის გადასახადს ნახევარად. ანუ საუბარი ალკოჰოლურ სასმელებზე, საუბარია თამბაქოზე და განსაკუთრებით საწვავზე. საწვავი, რაც ყველაზე უფრო მტკივნეულია ჩვენი საზოგადოების. საწვავზე ფასების ზრდა, გადასახადის ბრალია, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვან წილად ჩვენს შემთხვევაში მე შემიძლია გითხრათ ალკოჰოლურ სასმელებზე და
იგივე ესე ვთქვათ საწვავზე გადასახადის უბრალოდ ამხელა ფასების არსებობა არის მაღალი აქციზის ბრალი. მაგალითად მე გეტყვით რომ თუნდაც იგივე მაღალ სპირტიანი სასმელების ნაწილში 2/3 თანხა მიდის აქციზში. დანარჩენი 1/3 ეს არის იმპორტი, ექსპორტი, ადგილობრივი წარმოება თუ ეს არის თვითღირებულება, ბოგება, დეეგე და ასე შემდეგ. ანუ დაახლოებით 2/3 ალკოჰოლურ სასმელებში რაღაც მიაქვს აქციზულ მარკებს. აქედან გამომდინარე ის პროდუქციაც, იგივე თამბაქოზეც იგივე სიტუაცია, თამბაქოშიც იგივე მდგომარეობა და თამბაქო მოგეხსენებათ და პირველი მოხმარების პროდუქტია სამწუხაროდ და ასევე საწვავის გარეშე არ არსებობს ეკონომიკური განვითარება და აი აქციზის ასეთი სწრაფი შემცირება გამოიწვევს სწრაფ ეკონომიკურ განვითარებას, ფასების დაწევას, რაც უფრო მეტ მოხმარებას გამოიწვევს, ბრუნვის ზრდას გამოიწვევს და მეტ შემოსავლეს ბიუჯეტში. სწორედ შენიშნეთ, რომ მთავრობასთან და არა მხოლოდ მთავრობასთან მომავალ პრეზიდენტს მოუწევს აქტიური თანამშრომლობა და მას არ შეიძლება რაღაც საკითხების, ბევრი საკითხის ერთპიროვნულად გადაწყვეტა. მე არ შემიძლია არ კითხოთ იურისტი კანდიდატი მიზის წინ, არ კითხოთ მართლმსაჯულების სფეროზე. სათხედავთ მართლმსაჯულების სფეროში ყველაზე დიდ პრობლემას. მე მაგს მოგახსენებთ მთელი ხედვა როგორ უნდა მოხდეს იურიდიული პროფესია, არ თუ მართლმსაჯულების, არამედ მთლიანად იურიდიული პროფესიის რეფორმირება. პირველ რიგში, სადაც მე ვთვლი, ჩვენ კარგად გავითვალისწინებთ უფრო გამოცდილი ქვეყნების ასე ვთქვათ პრაქტიკას და გამოცდილებას და მე ზოგადად ანგლო-საქსონური ორიენტაციის პოლიტიკოსი გახლავართ და შესაბამისად ძირითადად მაინც ამერიკის შეერთებული შტატების გამოცდილება, სადაც საკმაოდ ნაკლები რეგულაციებია აი ეს მართლმსაჯულების სისტემის ფორმირებაში, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე დამოუკიდებელი და გამართული მართლმსაჯულების სისტემა არსებობს. ჩვენ თუ გვინდა შევქმნათ დამოუკიდებელი მართლმსაჯულების სისტემა, დამოუკიდებელი პროკურატურა, დამოუკიდებელი ესე ვთქვათ საგამოძიებო სამსახურები, ჩვენ უნდა ვიზრუნოთ სისტემის რეფორმირებაზე. პირველ რიგში აუცილებლად უნდა გავაუქმოთ. არავინ არ ზრუნავს, ყველა ხელისუფლება დამიჯერეთ, ყველა ხელისუფლება ზრუნავს, ყავდეს მორჩილი პროკურატურა, ყველა ხელისუფლება ზრუნავს, ყავდეს კონტროლირებადი სასამართლო. არავის დღემდე საქართველოში არასოდეს არ ჭირდებოდა დამოუკიდებელი სასამართლო. თორე ამის გაკეთება თუ ვინმე ზრუნდა. ვიღებთ შედეგად, გამოცხადებულად ასეა, მაგრამ აი რა არის, რაშია საიდუმლო? ფორმირება. როგორ ხდება სასამართლოს ფორმირება? ჩვენ გვაქვს იუსტიციის საბჭო, რომელსაც ქმნის ერთგვარი, თქვა ჩვენი პარლამენტი, ანუ კანონის საფუძველზე. მე ინიშნებენ მოსამართლეები თვითონ ირჩევენ მე ესე თქვა თავიანთ ლიდერებს და შეიქმნა ერთგვარი გარკვეული სინდიკატი, რომელიც თვითონ წყვეტს აბსოლუტურად სუბიექტურად. ანუ შეიძლება თეორიულად ვიღაცა ნიჭიერმა ადამიანმა ჩააბაროს სამოსამართლო გამოცდები ორივე ტური, გადასარევად იცოდეს სამართლის ბაზა, გადასარევად დაწეროს სასამართლო გადაწყვეტილება, უბრალოდ გაიაროს გასაუბრებაზე და არ მოეწონოთ ის ვიზუალურად, არ მოეწონოთ მისი ბექგრაუნდი, არ მოეწონოთ მისი ასე ვთქვათ ხედვა სასამართლო პრაქტიკის განვითარებაზე და ამ შემდეგ და უბრალოდ უთხრა რომ შენ არ შეიფერები მოსამართლის მაღალ სტანდარტს და კარგად ზანდებოდე. ყოველგვარი დასაბუთების გარეშე და რასთავარი ეს გადაწყვეტილება არ საჩივრდება. ის ჯგუფი, რომელიც თქვენ სინდიკატად მოიხსენიეთ ახლა, არ სუსტდება ახალი პრეზიდენტის მიერ ფიცის დადების შემდეგ. რა თქმა უნდა, ასუსტდება და ამიტომ სულ პირიქით. პრეზიდენტს ექნება კვლავაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში უფლება ყავდეს თავისი ერთი წარმომადგენელი. ეს უფრო სიმბოლური წარმომადგენლობაა, მე ესე ვიტყვი, როდესაც გადაწყვეტილების მიღებაზე არ შეგიძლია მოახდინო ზეგავლენა, ეს წარმომადგენლობა არის სიმბოლური წარმომადგენლობა და ამიტომაც ვამბობ, რომ საჭიროა ვითანამშრომლოთ პარლამენტთან და მთავრობასთან და მათ თუ ექნებათ ნამდვილი სურვილი შექმნა ნამდვილად დამოუკიდებელი სასამართლო. ჩვენ ერთად ამას შევძლებთ. იმიტომ რომ რეფორმირება იქნება სრულიად საჭირო სისტემის, აუცილებლად. სისტემა იქნება კადრებისგან სერიოზულად გასაწმენდი. ყველა ის მოსამართლე, რომელიც შემჩნეული იყო ადრე ან დღევანდელ დღეს პოლიტიკური განაჩენების გამოტანაში და პოლიტიკური მსჯავრების გამოტანაში, რომელთან მიმართადაც სხვადასხვა ეს ეჭვი დადასტურებულია როგორც სტრასბურგის სასამართლოს მიერ, ასევე საქართველოს პარლამენტის მიერ პოლიტიკური რეპრესიების შესახებ კანონის მიღებით, ვიცით რომ საქართველოში 200 პოლიტიკური პატიმარი ყავს გათავისუფლებული წინა ხელისუფლების პირობებში და სამწუხაროდ მე მინდა განვაცხადო რომ ძალიან ბევრი ყოფილი პოლიტიკური თანამდებობის პირის დღეს მსჯავრის ქვეშ ყოფნა, ასევე შეიცავს პოლიტიკური ანგარიშწორების ნიშნებს, სამწუხაროდ. რა მექანიზმს ხედავთ და პრეზიდენტის როლს? მექანიზმს ხედავ მხოლოდ იმაში, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვართ საპარლამენტო რესპუბლიკაში, ჩვენ საერთოდ გავაუქმოთ იუსტიციის უმაღლესი საბჭო და პარლამენტმა და მთავრობამ, ან პარლამენტმა და პრეზიდენტმა ერთად უნდა განახორციელონ კადრების შერჩევა
ესე ვთქვათ, იურიდიული წრიდან მოსამართლის თანამდებობაზე გასამწესებლად. ასევე შესაძლებელია ჩვენ ვფიქროთ განსხვავებული კუთხით წასვლა, ეს ტრადიცია ამერიკაში მაგალითად არსებობს, მოსამართლეთა არჩევითობაზეც ვფიქროთ, რომ თითოეული რაიონის მოსამართლემ თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება, როგორი მოსამართლე უნდა მას ყავდეს. როგორ მოსამართლემ უნდა განიხილოს მისი საქმე, თუ ის ჩაიდეს დანაშაულს. მოსახლეობამ, ალბათ რა თქმა უნდა, თითოეულ რაიონის მოსახლეობამ, როგორი მოსამართლე უნდა მათ რომ მათი გადასახადო საქმეები განიხილოს, როგორი მოსამართლე უნდა მათი განქორწინების საქმე განიხილოს, როგორი მოსამართლე უნდა მათ რომ მათ მიერ ჩადენილი დანაშაულის შემთხვევაში მათი საქმე განიხილოს. სწორედ ასეთი სასამართლო იქნება მაღალი ნდობის მატარებელი, მართლაც დამოუკიდებელი და ყველას წინაშე და ხალხის და კანონის წინაშე ანგარიშვალდებული. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და სფერო და კომპეტენცია მომავალი პრეზიდენტის არის წარმოადგინოს ქვეყანა საგარეო ასპარეზზე. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი თავი? ჩემი თავი წარმოგიდგენია ასე, ჩემი პრიორიტეტი მოგახსენეთ, მე ვარ ზოგადად ატლანტისტი, ესე ვთქვათ, საქართველოს ატლანტიკურ სივრცეში ორიენტაციის მომხრე, ვარ ქვეყნის ნატოში გაწევრიანების ძალიან ესეთი ხურვალე მხარდამჭერი. ბევრს ვიმუშავებ ამ კუთხით, ვიმუშავებ პირველ რიგში ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან, ვინც არიან ამ კუთხით. ძირითადად ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები. და რა თქმა უნდა, გასანვითარებელია სამუშაო ასევე იმ ქვეყნებთან, რომ ღიად ვილაპარაკებ ყოველგვარი დიპლომატიური მოკიბის გარეშე. ჩამოთვალეთ ყველა ის ქვეყანა ვიმუშავებო, რომლებიც მოდი ესე ვთქვათ, ძალიან დაბალ ტემპზეა ეს თანამშრომლობა დღეს ჩამოსული და უბრალოდ განავითარებ ურთიერთობას გერმანიის და საფრანგეთის მიმართულებით, იმიტომ რომ ეს სახელმწიფოებია, რომელთა საშუალებითაც ჩვენ ქვეყანას ბლოკავს რუსეთი ნატოში ინტეგრაციის კუთხით და თუ შევძელით გავარღვიოთ ეს კედელი, შევძელით გავარღვიოთ ეს კედელი. თუ ეს შეუძლებელი აღმოჩნდა, მაშინ მე ვთვლი, რომ ამერიკასთან არსებული სტრატეგიული თანამშრომლობის შემთხვევაში შესაძლებელია ჩვენი თანამშრომლობის ერთებული შტატებთან და პირდაპირ შევთავაზოთ მათ ნატოს გვერდისავლით, პირდაპირ შევთავაზოთ სამხედრო ბაზები საქართველოს ტერიტორიაზე, რომ ამერიკის შეერთებული შტატები გახდეს საქართველოს ყოველ შემთხვევაში დღეს დაცული ტერიტორიებზე, დღეს არსებული ესე ვთქვათ სტატუს კვოთი ქვეყნის უსაფრთხოების გარანტი. და ამის საჭირო იქნება მივცეთ მათ სამხედრო ბაზები, ეს არ არის პრობლემა. რადგან ეს ბრძანეთ, კიდევ ერთ თქვენს გზავნილს წავიკითხავ თუ შეიძლება. როდის დაბრუნდება აფხაზეთი და ჩრდილო ქართლი მშვიდობიანად, მაშინ როცა ომით დაბრუნების თავი გვექნება. განმარტეთ თუ შეიძლება. მოგახსენებთ, როდის არის მზად ნებისმიერი ბანკი მოგცეთ კრედიტი. მაშინ როდესაც ეს კრედიტი თქვენ არ გჭირდებათ. აქაც ანალოგიური სიტუაციაა. მოდით ვღიათ ვაღიაროთ. ჩვენ სამხრეთ ოსეთი ეგრეთ წოდებული იმ პირობებით როგორითაც არ მჭირდება, მაშინ დავამატებ. კი ბატონო. კრედიტზე თუ არანაირი პირობებით არ დაგვიბრუნებს ჩვენ ოკუპირებულ ჩრდილო ქართლს, ჩვენ ამას სრულყურად ვეძახით სამაჩაბლოს, ცხინვალის რეგიონს ან ჩრდილო ოსეთს, საერთოდ დანაშაულია ამ ტერმინის გამოყენება ჩემი აზრით, სამხრეთ ოსეთს, მადლობთ. ეს არის ოკუპირებული ჩრდილო ქართლი და ოკუპირებული აფხაზეთი. ეს არის ტერიტორიები, რომელიც ჩვენ ომით დავკარგეთ. პირდაპირ შემოვიდა სახელმწიფო და ომით წაგვართვა ეს ტერიტორიები. დღეს არ არსებობს არანაირი მექანიზმი იმისა, რომ ეს ტერიტორია მან მშვიდობიანად დაგვიბრუნოს. არანაირი კეთილგანწყობა ამის არ არსებობს. რუსეთს ნებით თუ კოლაფსი არ ყოფილა რუსეთის სახელმწიფოში და მე-20 საუკუნეში ჩვენ ასეთი ორი კოლაფსი ვნახეთ, მას ნებით არასოდეს არ დაუქმია ტერიტორიები. ერთი ეს იყო, როდესაც რუსეთის იმპერია ჩამოშალა გერმანიის სამხედრო დაზვერვამ 1917 წელს თავისი აგენტურის მეშვეობით და ამ პროცესების შედეგად ჩვენ მოიპოვეთ დამოუკიდებლობა კავკასიის ხალხებმა, მოიპოვეთ დამოუკიდებლობა უკრაინამ, ცოტა ხნით ასევე ბალტიისპირეთმა, გათავისუფლდა რუსეთისგან ფინეთი, პოლონეთი და მეორე ეს იყო საბჭოთა კავშირის კოლაფსი 90-იანების დასაწყისში, როდესაც მთელი აღმოსავლეთი ევროპა გათავისუფლდა რუსეთის კლანჭებისგან და ასევე საბჭოთა კავშირში ძალით შეყვანილმა ხალხებმა მოიპოვეთ ჩვენი დამოუკიდებლობა. ასე რომ მეტ კოლაფსს აღარ ელოდებით ახლა მომავალში თუ მოდი ესე ვთქვათ, როდის დადგება კოლაფსი არავინ არ იცის. კოლაფსი შეიძლება დადგეს ხვალ, შეიძლება დადგეს 5 წლის მერე, შეიძლება დადგეს 10 წლის მერე, შეიძლება 50 წლის შემდეგ. უბრალოდ საკითხი დგას ამისთვის, ჩვენ რისთვის მზად ვართ თუ არა ამისთვის. საქართველოს ამისთვის მზად არ არის. დღესო ჩვენ ტერიტორიებს ვერ დავიბრუნებთ, ეს გამორიცხულია. დღევანდელ დღეს საქართველოს თუ უნდა საკუთარი ტერიტორიების დაბრუნება უნდა იზრუნოს ორი მიმართულებით. ჩვენ უნდა განავითაროთ დემოკრატია და უნდა განავითაროთ ეკონომიკა. ეს ორი საკითხი ამ საკითხის განვითარებას როგორც ველოსიპედის ორი პედალი ისეა, რაც მეტად განვითარდება დემოკრატიას ფიქრება მეტი ეკონომიკური განვითარება, მეტი ეკონომიკური განვითარება მოიტანს მეტ დემოკრატიულ განვითარებას და ასე ავკრიფოთ ნელ-ნელა ტემპს. ამან უნდა მოგვიტანოს ჩვენ საბოლოო ჯამში ეკონომიკურმა და პოლიტიკურმა განვითარებამ სამხედრო ძლიერება და როდესაც დადგება ეს მომენტი საერთაშორისო ასპარეზზე და ეს მომენტი ადრე თუ გვიან დადგება, ნამდვილად ჩვენ უნდა ავდგეთ და ჩვენი გასაკეთებელი გავაკეთოთ, ანუ დავიბრუნოთ ჩვენი ტერიტორიები. როგორ? მე მაგალითად ღიად ვიტყვი რომ ამ საკითხის სამხედრო კუთხით გადაწყვეტის მომხრე ვარ.
ვის ვესვრით? ვესვრით მე ამბოხებს. იმ ადამიანებს, ვინც ხელი აღმართა საქართველოს სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ, ვინც ჩაედინა საერთაშორისო დანიშნულება და ვინც ჩაედინა ეთნიკური წმენდა ჩვენი მოქალაქეების წინააღმდეგ. ომს ვიწყებთ? ამას არ შეიძლება დაერქვას ომი, ეს შეიძლება იყოს ოპერაცია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კუთხით. ასეთი ოპერაციები არ არჩევს მე ამბოხებს და სხვა მოქალაქეებს. ეს ჩვენ გვანახა არაერთმა ომმა საქართველოს. რა ვქნათ სამწუხაროდ სხვა გზას მე ვერ ხედავ. არსებობს სხვა გზა, შემიძლია შემოგთავაზოთ. ბრძანეთ. და ეს თუ იმეს მოეწონება, ჩვენ ვაღიარებთ სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა, ვაღიარებთ აფხაზეთის დამოუკიდებლობა, უარი ვთქვათ ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციაზე, დაბრუნდეთ რუსეთის გეოპოლიტიკურ სისტემის სივრცეში, უარეს შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს პირდაპირ რუსეთის ფედერაციის სუბიექტად ქცევა, ან უკეთეს შემთხვევაში რუსეთის გეოპოლიტიკურ სივრცეში დაბრუნება დსთ-ში, შესვლა ევრაზიულ კავშირში და ამ შემთხვევაში ყველაფერი იქნება კარგად. სამუდამოდ უარი ვთქვათ განვითარებულ ცივილიზებულ ევროპულ მომავალზე. არიან პოლიტიკური ძალები, რომლებიც ამ გზას ირჩევენ, თუმცა მესმის თქვენ ირონიულად. ეს არ არის ირონია, ეს რეალობაა, ესეც სტრატეგიული განვითარების გზაა და თუ ვინმეს ეს გზა მოსწონს და მას ეს გზა ესიმპათიურება, შეუძლია ამ გზას დაადგეს. მე პირადად ასეთ ქვეყანაში ცხოვრებაზე უარს ვიტყვი. ბანო ლევან, იცით ალბათ რა არის უმთავრესი საკითხები მოსახლეობისთვის, რომლებსაც ისინი უმთავრეს პრობლემებად თვლიან დღეს? სამწუხაროდ ეს არ არის ტერიტორიული მთლიანობა, ვიცი და სამწუხაროდ ეს არის გაჭირვება, ეს არის უმუშევრობა, ეს არის ეკონომიკური განვითარება და ეს არის მიგრაცია. ეს არის ყველაზე მყინვარული საკითხები, რაც დღეს ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას. პრეზიდენტს რისი გაკეთება შეუძლია თქვენი აზრით? სამწუხაროდ პრეზიდენტს კონსტიტუციით ღიად გეტყვით. ბევრი კანდიდატი გპირდებათ რომ მე მოვალ და მეორე დღეს წამოვა ციური მანა და ასე ვთქვათ დაგაპურებ და დაგანაყრებ ჩემ უძვირფასეო, მაგრამ ეს ასე არ მოხდება, ამას ვერ შეძლებს ვერავინ ობიექტური მიზეზებიდან გამომდინარე, რომ პრეზიდენტს არანაირი კომპეტენცია არ გააჩნია ეკონომიკაში ჩარევის. თუმცა პრეზიდენტს აქვს ლეგიტიმაცია დიდი ხალხისგან. პრეზიდენტს აქვს ლეგიტიმაცია ხალხისგან, სწორად შენიშნეთ და პოლიტიკური მანევრისთვის არსებობს საკმაოდ დიდი სივრცე. ამიტომ ვამბობ, რომ ჩემ პრეზიდენტ არჩევის შემთხვევაში მე უნდა ვითანამშრომლო კონსტრუქციულად ყველა პოლიტიკურ ძალასთან და განსაკუთრებით ხელისუფლებასთან, მთავრობასთან და მოქმედ პარტიასთან, მოქმედ მმართველ პარტიასთან. რამე თუ მათთან, ესე ვთქვათ, ნაყოფიერი თანამშრომლობის გარეშე რაიმე რეალური რეზულტატის მიღწევა შეუძლებელია, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში სრულფასოვანი თანამონაწილეობა მიიღოს საქართველოში არსებულმა ოპოზიციამ. დღევანდელ დღეს მე ვერ ხედავ ვერც ერთ კანდიდატს, ვისაც შეუძლია დასვას ქართული ოპოზიცია და ქართული ხელისუფლება ერთად, დადგეს მათ შორის ნეიტრალური არბიტრის სახით და დაარეგოს ეს დაალაგურდეს თქვენ რატომ შეძლებთ? მე რატომ შევძლებ, იმიტომ რომ მე წლების განმავლობაში მქონია ურთიერთობა ორივე ბანაკში პოლიტიკოსებთან, წლების განმავლობაში მქონია კარგი საქმიანი ურთიერთობა და შესაბამისად მე მაქვს რესურსი მათთან პირადი ურთიერთობის ხარჯზე დავждე დაველაპარაკობთ ორივეს და საერთო ეროვნული ინტერესების ირგვლივ, ასე ვთქვათ, საერთო ეროვნული ინტერესების მიმართულებით რაღაც გარკვეულ თანამშრომლობას ჩაუყარო მათ შორის საფუძველი, იმიტომ რომ ეს რეალურად არ შეუძლია არც ერთი დეკლარირებულ, ასე ვთქვათ, და განსაკუთრებულად გაპიარებულ, ასე ვთქვათ, ლიდერებს, რომლებიც დღეს არიან გამოყვანილი პირველ პლანზე, ეს არ შეუძლია სალომე ზურაბიშვილს, რომელიც აბსოლუტურად მიუღებელია საზოგადოების დიდი ნაწილისთვის, აბსოლუტურად მიუღებელია ქართული ოცნების თავმოყვარე ნაწილისთვის და აბსოლუტურად მიუღებელია ოპოზიციისთვის. ეს არ შეუძლია ბატონ ვაშაძეს და არ შეუძლია ბატონ ბაქრაძეს, რამე თუ ისინი რადიკალურად მიუღებლები არიან მართველი ძალისთვის და ესე ვთქვათ, მათ შორის არსებობს ჩატეხილი ხიდები. აქედან გამომდინარე, უნდა შემოვიდეს ახალი ძალა, ახალი ენერგია, ახალი სისხლი ქართულ პოლიტიკაში, რომელსაც ესე ვთქვათ, არ იქნება წარსულში რადიკალურად დაპირისპირებული არც ერთ ჯგუფთან და მას ექნება რესურსი, რომ მხოლოდ ეროვნულ ინტერესებზე ორიენტაციით მოახდინოს ამ სხვადასხვა ესე ვთქვათ, ორიენტაციის ჯგუფების ერთად დასმა და საერთო მიმართულებით ჩვენი ევროპული, ჩვენი ატლანტიკური კურსის მიმართულებით მოუტანოთ ჩვენ საზოგადოებას და ჩვენს ქვეყანას მეტი თავისუფლება, მეტი განვითარება და მეტი ესე ვთქვათ, უსაფრთხოება. წუთი დაგვრჩაო, გვანიშნებენ და გითმობთ ამ წუთს. თქვენს არჩევანზე იყოს გზავნილი. კი ბატონო, მე მინდა ხომ მიმართო ჩვენ საზოგადოებას და კიდევ ერთხელ მიმართო, რომ კარგად მინდა დაფიქრდეთ, დღეს დგას საკითხი, როდესაც ამ 5-6 წლის განმავლობაში თქვენზეა დამოკიდებული მხოლოდ ვინ იქნება თქვენი სახელმწიფოს ლიდერი, ვინ წარმოგადგენს საერთაშორისო ასპარეზზე კრიზისების და საგანგებო ურთიერთობების დროს, ვის ხელში იქნება ქვეყნის ესე ვთქვათ მართვის სადავეები და ბერკეტები და აქედან გამომდინარე კარგად გავიაზროთ
რას ვაკეთებთ, ვიღებთ პასუხისმგებლობას ჩვენს ქვეყანაზე. როგორ ავიღებთ ჩვენ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას, როგორ ლიდერსაც ავირჩევთ, ისეთი მომავალი გვექნება ჩვენ უახლოესი ხილული პოლიტიკური 6 წლის განმავლობაში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ლევან ჩხეიძე გახლდათ ეს ახალი ქრისტიან დემოკრატების მიერ წარმოდგენილი პრეზიდენტობის კანდიდატი. პრეზიდენტი არაპარტიული იქნება, თუმცა პოლიტიკური ძალები წარადგენენ უმრავლესობას კანდიდატებისა ამ არჩევნებზე. ნომერი ლევან ჩხეიძის გახლავთ 40. დიდი მადლობა. ნახვამდის.